ვიდრემ სტუმრებს უბრალოდ წარვადგენ ერთი აუდიო ფაილი უნდა მოგასმენინოთ. 114 ეკაგისმენთ გამარჯობათ. გამარჯობა. ჯანში მესამე მიკრორაიონში არის გაზის სუნი. მეორე სართულზე და ეხა მესამეზე იდგება და აი ეხა სახლში გძნობ ჩვენ სუნს. ანუ ბებია ჩემია სახლში მარტო. და სადარბაზოშიც არის სუნი და სახლშიც? ხო, ანუ დაგხვდებით მე თუ გინდათ პადიესთან რომ ახვალ. კარგი, მოვა ჯგუფი და დაგიკავშირდებიან და ყურადღებით იყავით ტელეფონთან, კარგი? კარგით. კარგად იყავით, დაგიკავშირდებიან, ყურადღებით იყავით ტელეფონთან. დიახ. კარგი. ეს არის 114-ზე დაფიქსირებული ზარი. როცა ბავშვი გრძნობს საფრთხეს და პასუხისმგებლიანი მოქალაქის ყველა კრიტერიუმით მართლა სამაგალითოდ იქცევა და შესაბამის სამსახურს აფრთხილებს. 8 წლის ბავშვმა იცის, რა საფრთხე შეიძლება მოყვეს ცელს. ცელ კლავს და ამ საფრთხეს ქმნის მათ შორის მკვლელი დანადგარები, წყლის გამაცხელებლები, სხვადასხვა კალუნკები თუ გაზის გამათბობლები. ასეთი 9600 ოჯახი გადარჩა სიკვდილს იმის გამო, რომ კომპანიამ, რომელიც ამაზე არის პასუხისმგებელი, დროულად ჩახსნა ისინი ქსელიდან. ზამთარი მოდის, თანდათან უფრო აქტუალური ხდება ეს თემა და სწორედ ამ თემაზე ვამახვილებთ ჩვენს ყურადღებას. მილან მაისურაძე, თბილისი ენერგიის მომხმარებელთა ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი და გიორგი ლეფსვერიძე, თბილისი ენერგიის ტექნიკური დირექტორის მოადგილე, შემოგვირთნენ საქმე დილას ეთერში. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს ისტორია, რომელიც 8 წლის ბავშვი ძალიან პასუხისმგებლიან ქმედებას უკავშირდება სოციალურ ქსელებში, ძალიან გამოხმაურებადი იყო და მართლა ამონ მოსესმენია, მიხედავთ, რომ საფრთხესთან დაკავშირებით არის, როცა ადამიანი ასეთი პასუხისმგებლობით ეკიდება ამ ყველაფერს. რეალურად ცეოს შეუძლია, რომ ადამიანების სიცოცხლე დაამთავროს გაუფრთხილებლად, თუ არ გაფრთხილდებიან თავის დროზე და ჩვენ ფატალური შედეგები გვინახავს ბევრი. თქვენ ყოველწლიურად მონიტორინგიდან გამომდინარე ძალიან ბევრ ოჯახს ამოწმებთ. ამის მიუხედავად საფრთხე არ სრულდება. დღეს რა ვითარება გვაქვს, როგორ ხდება პროცესი, როგორ მიმდინარეობს პროცესი და ახსენეთ სტატისტიკა, რომელიც 9000-ზე მეტ შემთხვევას უკავშირდება და რა უნდა გაითვალისწინონ მომხმარებლებმა. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვერდში უდგახართ კომპანიას ცნობიერების ამაღლებაში ამ საკითხში. იმიტომ რომ ის შედეგები რაც ჩვენ რითიც ჩვენ დღეს ვამაყობთ ცოტა ცუტი გამოთქმა რითიც ჩვენ დამშვიდების საფუძველი გვეძლევა იმ გასული პერიოდის მონაცემებთან შედარებით ეს შედეგები არ არის მხოლოდ ჩვენი დამსახურება უდიდესი როლი აქვს ამ ყველაფერში მედიას იმიტომ რომ სწორ დროს სწორ ადგილას სწორად გაშუქებით მივედით ჩვენ იქამდე რომ ეს სტატისტიკა მნიშვნელოვნად შევამცირეთ, თუმცა კომპანიის მიზანი მომავალში არის ნულზე დაყვანა იმ ციფრების, რომელიც დღეს შემცირებულია, მაგრამ მაინც გვაქვს. თავადაც აღნიშნეთ, რომ 9600 კუსტარული არასწორად დამონტაჟებული დანადგარი ჩავხსენით ჩვენ მიმდინარე წელს. ეს არის იქიდან გამომდინარე, რომ თითოეული ადამიანის სიცოცხლე და სიცოცხლე არის ძალიან მნიშვნელოვანი, მისი გარშემო მყოფების სიცოცხლეა მნიშვნელოვანი. 9600, მიუხედავად იმისა, რომ გასულ წლებთან შედარებით ეს მკვეთრად შემცირებული რიცხვია. ძალიან დიდია სინამდვილეში. დიდ მასშტაბებზე ვსაუბრობთ. ეს ემოციური აუდიო ჩანაწერი, რომელთაც გავხსენით ჩვენ ეს ეთერი, პატარა ბავშვით, 8 წლის ბავშვი რომ ხდება ამ საკითხის მნიშვნელობას, მას ბები აყავს სახლში, რომელიც არის შეუძლოთ და თვითონ ვერ გვიკავშირდება, დამოუკიდებლად მოქმედებს ეს ბავშვი. მადლობა მინდა ვუთხრა მოსახლეობასაც, იმიტომ რომ ეს შედეგი ჩვენი სამხრივი ძალისხმევით ვერაფრით ვერ მიიღწეოდა, თქვენი ჩართულობით და აქტიური მუშაობით მოსახლეობასთან მოведით აქამდე. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ რისკები ძალიან დიდია, რომ ეს ცეო არის უფერო, უსუნო ნამწვი. სხვადასხვა მედიის როლიც ძალიან დიდია ესეთი არასასიამოვნო ამბების გაშუქებაშიც, სწორად გაშუქებაშიც. თქვენ სწორად აშუქებთ ხოლმე, რომ საშიში გუდავს არა ის გაზი, რომელიც მილებში მოედინება, არამედ ის ნამწვი, რომელიც არასწორად დამონტაჟებული დანადგარების ჭრილებიდან გამოდის,
რომელსაც არც უნი აქვს. Აი ამ დანადგარებზეც მინდა რომ ვიკითხო, ანუ ხშირ შემთხვევაში აქ მარი რომ თუ არ არის ცენტრალური გათბობა მოწესრიგებული, თუ არ არის რაღაცა მაინცდამაინც ძვირადღირებული ტექნიკა დამონტაჟებული, მაშინ იქნება საფრთხე. სინამდვილეში, ანუ რამდენად შესაძლებელია რომ ხელმისაწვდომი მასობრივად მოხმარებადი ტექნიკა იყოს სწორად გამოყენებული, ისე რომ მან საფრთხე არ მოუტანოს ადამიანებს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. Ძალიან დიდი მადლობა მელანოს დავეთახვევი ამ საკითხზე გაშუქებისთვის, ამ საკითხის გაშუქებისთვის. Მე მინდა გითხრათ და თვალსაჩინოებისთვის წამოვიღე მე რამდენიმე სურათი არსებული დანადგარების. Რა თქმა უნდა, ჩვენმა აბონენტებმა არ უნდა იცოდნენ რა დანადგარია საფრთხის შეცვლი, ასად არის სწავლება ეს, თუ თქვენ არ დაგვეხმარეთ თქვენი ეთერებით, ტელევიზიის, მედიის საშუალებით არ მივაწოდეთ ეს ინფორმაცია, რომელიც ძალიან მარტივია. Მე წამოვიღე თვალსაჩინოებისთვის სურათი, რომელიც მრავლად არის, ესე იგი ეწოდებული წყალგამაცხელებელი, რომელიც მრავლად არის ჩვენი მოქალაქეების ბინებში. Და მე მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლო და ვასწავლო ჩვენს მოქალაქეებს, თქვენი სიუჟეტის გასულის შემდგომ, როგორ უნდა დარწმუნდნენ სახლში, უსაფრთხო დანადგარი არის დამონტაჟებული თუ საფრთხის შემცველი. ეს არის ძალიან მარტივი, აი თუ შეიძლება. აი აქ არის ეს. ხო, ესე ვანახებ. Სიუჟეტის გასვლის შემდგომ ნებისმიერ თქვენს მაყურებელს შეუძლია შევიდეს სამზარეულოში, დახურულ სივრცეზე აქ საუბარი, რა თქმა უნდა, სადაც არის დამონტაჟებული წყალგამაცხელებელი. კი ბატონო. შეხედოს გვერდებში აღნიშნულ წყალგამაცხელებელს, თუ გვერდში მის ბინაში დამონტაჟებულ წყალგამაცხელებელს აქვს ჭრილები, იმ წუთის შემდგომ აღარ გააგრძელოს მოხმარება. ეს არის საფრთხის შემცველი. ზუსტად ესეთი 9600 დანადგარი ჩაიხსნა ჩვენს მიერ და ჯერჯერობით 60%-ია მთელი თბილისის მასშტაბით შემოწმებული ჩვენი ბრიგადების მიერ აბონენტები. ამ 60%-ში ჩაიხსნა 9600 კიდევ დაგვჭა. მაგრამ ჩვენ რომ არ დაგველოდოს, ძალიან მარტივია, სანამ ჩვენი ბრიგადა და სპეციალისტები მივლენ მისემენ მითითებას და ჩაუხსნიან აღნიშნულ დანადგარს, თვითონვე შეუძლია ნახოს. ჭრილები თუ არ აქვს, ანუ დანადგარი იყოფა ორ ტიპად. სოფლიოში, ასე ვთქვათ, არა მარტო ჩვენთან, ეს არის ღია წვის კამერის მქონე, რომელიც გაზისთვის საწვავად ჟანგბადს იღებს თქვენივე სათავსოდან და გაცლით ჟანგბადს და დახურული წვის კამერის მქონე, თქვენ როგორც ახსენეთ, ეგრეთ წოდებული გათბობის ქვაბები, მაგრამ არა მარტო გათბობის ქვაბები ეგეთი, ეგეთები არის წყალგამაცხელებლების და ეგეთები არის ეგრეთ საკედლე ბუხრები, გამათბობლები, რომლებიც ასევე მრავლად არის ჩვენს ბინებში. შესაბამისად, ეს არის პირველ რიგში CO-ს გამომწვევი ნახშირჟანგის. CO არის გაზი, რომელიც როგორც აღნიშნა კარბონატორ მელანომ, არც სუნი აქვს, არც ფერი აქვს და 1% დაგროვება დახურულ სივრცეში, როდესაც 1%-ია CO დაგროვილი და 99% ჟანგბადი იწვევს 2-3 წუთში ნებისმიერი ჯანმრთელობის და ასაკის მქონე ადამიანის ინტოქსიკაციას და გარდაცვალებას, ძალიან ძლიერ მოქმედი მომწავლავი აირია. ეს არის ერთი, რომელიც თავისუფლად შევიძლია გამოვრიცხოთ. ამავე დროს გაზით ხდება უბედური შემთხვევები ორ ტიპად იყოფა. ეს არის CO2 ინტოქსიკაცია და გარდაცვალება და უყურადღებობის შედეგად, გაჟონილი გაზის შედეგად მომხდარი აფეთქება. მე წამოვიღე კიდევ რამდენიმე სურათი. ეს არის სურათები ადგილიდან, რომელიც სამაშველო სამსახურთან მოქმედებთ ჩვენ, როდესაც ჩემების გაცხადება კოორდინაციაში და მინდა ვისარგებლო ეთერი და მადლობა უთხე კიდევ ერთხელ სამაშველო სამსახურს, როდესაც ჩემოდის ჩვენთან ზარი, რომ დგას გაზის სუნი მოქალაქისგან, შესაბამისად ჩვენი ბრიგადები მიდიან და სამაშველო სამსახური. ეს არის ოჯახი, სადაც მოხდა დემონტაჟი დანადგარის, დატოვეს ეგრეთ წოდებული შლანგი და არ გადაკეტეს გაზი. ამილში არ არის გადაკეტილი და გამოდიოდა ჩვეულებრივად ბუნებრივი აირი, ისევე როგორც აქ. მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით თვეში აფეთქებას გადარჩენილი არის 5-6 კორპუსის ბოლო თვეების სტატისტიკა. თვეში, უფრო აი, როდესაც იანვარი, თებერვალი, მარტი, როდესაც გათბობის სეზონია და არ ხდება განიავება, ზაფხულში, რა თქმა უნდა, იკლებს ეს სტატისტიკა. ზამთრის თვეებში, აი მე ვიძახი 2022 წლის 1 იანვრიდან, თვეში საშუალოდ 5-6 კორპუსზე შემოდის ზარი. ეს არის უყურადღებობა, როდესაც ეს არის გიორგი
აფეთქებას გადარჩენილი. ეს არის აფეთქებას გადარჩენილი кейსები, ყველა არის იქ წამოღებული, გადაღებული სურათები. აი ეს დატოვეს მოშვებული გამომწვა. ეს რაც დაგხვდა, სამაშველო სამსახური შედის, მე მიუყვებით ჩვენ უკან და შესაბამისად რაც ადგილზე დაგხვდათ ჩვენ ბრიგადებს. ეს მოთხოვეთ თუ შეიძლება ბოლო. სავსე იყო. ბოლო როა ჩვენო ეს. აი ეს თუ შეიძლება ნახეთ კიდევ ერთი რაც გიორგი ლებსერიძეც წარმოადგენს და რომ გავფრთხილდეთ მიუხედავად იმისა რომ საუბარი მელანო მაისურაძესთან და გიორგი ლებსერიძესთან, ანუ თბილისი ენერგიის წარმომადგენელთან რამდენიმე წუთში ვებზეც დაიდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ნახოთ, წარმოდგენილია 5-6 სლაიდი, რომელიც დეტალურად აღწერს იმ საშინელებას, რომელსაც გადაურჩა კონკრეტული თემიდან გამომდინარე, მაგალითად სამშენებლო корпуси გადაურჩა აფეთქებას პირდაპირ. მე მინდა ვუთხრა თქვენს აბონენტებს, თქვენს აბონენტებს და თქვენს მაყურებლებს, რომ ესეთი სიტუაციის დროს თქვენს საფრთხის ქვეშ აყენებენ ისინი არა მარტო თავის ბინას, რა თქმა უნდა, ხო, ფეთქდება მთელი კორპუსი, გარემოს, მთელ სამეზობლოს. ისევე როგორც არასწორად დამონტაჟებული დანადგარის წყალგამაცხელებლის დროს, როდესაც ღიაწვის კამერიან დანადგარს თვითნებურად აყენებენ 99.9 100% არის თვითნებური მონტაჟებია წყალგამაცხელებლების დროს და შესაბამისად იქ საფრთხე დგება არა მარტო თავის ოჯახის და თავისი ბინის, არამედ გარშემო სამეზობლოს და ჩვენ უამრავი кейსი გვაქვს, როდესაც მეზობლები მოიწამნენ არასწორად დამონტაჟებული და მესამე სართულზე დამონტაჟებული არასწორად დამონტაჟებული დანადგარის გამო მოიწამნენ და გარდაცვალებაც მოხდა მეოთხე სართულზე ცხოვრები ადამიანების საჰაეროდან, ეგრეთ წოდებული სავენტილაციო არხიდან შევიდა CO და მოწავლა ზედა მეზობლები. ამიტომ ეს არის კოლექტიური პასუხისგებლობა ჩემი აზრით, აქ უნდა იყოს ჩვენ თუ აბონენტებმა მხარი არ დაგვიჭირეს ამ ჩვენ საქმიანობაში, ჩვენ ვამოწვევთ, ინტენსიურად ვამოწვევთ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი თანამშრომლები. ხო, დადიან, მაგრამ თუ თვითონ აბონენტმა არ გაითვალისწინა ჩვენმა მოქალაქემ, რომ მხარში დაგვიდგეს, გაიაზროს ის მითითებები, რასაც ვეტყვით, ის გაფრთხილებები და ასე ვთქვათ, აღარ მიაერთოს თვითნებურად დანადგარი, ჩვენი მომსახურება უფასოა, მინდა ვისაგებლო თქვენი ეთერით და 240-404-ზე ნებისმიერ დროს დაგვირეკოს თქვენმა მომხმარებლებმა, ჩვენმა აბონენტებმა და მივათ და შემოწმება სრულიად უფასოა, თუ აინტერესებს რა მდგომარეობაში, არა მარტო დანადგარებზეა თემა, არამედ თვითონ შეგარის ბინაში არის გასადენი. ის გასადენი შემოწმება და კიდევ ერთი ვისაგებლებ ბოდიშით და აღარ გავაგრძელებ მეც, ეს არის ძალიან აქტუალური, თავში დაუბრუნდები ჩვენი სიუჟეტის 8 წლის პასუხისგებლიანი მომავალი პასუხისგებლიანი მოქალაქის დარეკილს და მე მინდა შევახსენო ყველა თქვენს მაყურებელს, ყველა ჩვენ აბონენტს, რომ ნებისმიერ ლოკაციაზე, ეს იქნება ქუჩა, სადარბაზო, სახლი, როგორც კი აღიქვავე, რომ დგას გაზის სუნი, 24 საათის განმავლობაში უნდა დარეკონ 114. ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას, რომ მიუხედავად გადატვირთული მოძრაობისა, ვიღებთ ვალდებულებას, რომ მაქსიმუმ 9 საათში, მაქსიმუმ ჩვენი ბრიგადები იქნებიან ადგილზე და მიიღებენ შესაბამის ზომებს. მაქსიმუმს ვიძახიში. უბრალოდ მეთხოვნა მაქვს ყველა თქვენს მაყურებელთანო, როგორც კი ხო, აიღონ და დარეკონ. მეტი არაფერი. ელანო, ესეთი კითხვა ბოლო თქვენთანაც და გიორგისთანაც. რა ფაქტორთა ერთობლიობა უზრუნველყოფს დინამიკის კლებას? მას შემდეგ რაც თბილისი ენერგიაში შეიცვალა მენეჯმენტი, მიდგომები და სტატისტიკამ უბედური შემთხვევებისა იკლო და რა არის პრევენციაში აი ეს ფაქტორთა ერთობლიობა, რომელმაც შეიძლება ფატალურ შედეგებს რაც ძალიან ხატოვნად ახსნა და ილუსტრირებულად გიორგი ლებსერიძემ შეიძლება რომ მოქმედებდეს ამ დინამიკაზე. დინამიკის კლებაზე. დიახ, ეს საკითხი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არის ძალიან კომპლექსური. ცალმხრივად ესეთი შედეგები ნამდვილად არ მიიღწევა, ვერც გაუმჯობესდება. აქტიურად არის ჩართული კომპანია, რომელსაც ევალება გარკვეულ ნაწილში, რომ წელიწადში ერთხელ შემოვიდეს ყველა ფართში, ასევე ევალებათ მომხმარებლებს, რომ დაუშვან ჩვენი წარმომადგენლები ფართებში. ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, რომ ჩემს საკუთარ ტერიტორიაზე რას ვაკეთებ, რა თქვენი საქმეა? მოქალაქეები ამას აფიქსირებენ ხოლმე. თუმცა თუ რაღაცა არასასურველი შედეგი დადგება, თქვენ სად იყავით, როცა მე ამ მდგომარეობაში ვიყავი? ამიტომ ჩვენ ყოველთვის მზადვართ ხოლმე 24/7-ზე, როგორც გიორგი მაღნიშნა, რომ მივიღოთ თქვენგან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გეგმიურად წელიწადში ერთხელ მოვედით, გადავამოწმეთ თქვენი ფართი, ნებისმიერ დროს თუ კი რამე გეეჭვებათ,
ჩვენი ცხელი ხაზი 24/7-ზე მზად არის მიიღოს თქვენი მოთხოვნა და სრულიად უსასყიდლოდ მოგემსახუროთ. Გარდა კომპანიის ძალისხმევისა, გარდა მედიის ძალისხმევისა, რომელსაც კიდევ ერთხელ მადლობით აღნიშნავ, ასევე მოსახლეობის შართულობაც ძალიან მნიშვნელოვანია. გიორგიმ რომ გვაჩვენა ეთერში აფეთქებას გადარჩენილი კორპუსები, გამოძახების ზარები რომ მოისმინოთ, არაფერი საგანგაშო ამ ზარებში არ ისმინება. Რაც თქვა შეიძლება ისმინებოდეს, როცა ინტოქსიკაციასთან ან უფრო ცუდ შემთხვევასთან გვაქვს საქმე, ხო? ძალიან მშვიდი და სავარაუდო, აი ჩავიარე სადარბაზოში და მგონი გაზისუნია. Მივსულვართ და დაგხვედრია ის მდგომარეობა, რაც ამიტომ ამის მიათებებში შეიძლება უბედური შემთხვევა მოხდეს, უბრალოდ ანთებამ, შუქის ანთებამ შეიძლება გამოიწვიოს, ან მაცივრის ჩართვა. Მოგვისმენია ჩვენ ესეთი ზარებიც, რომ დაახლოებით 3 დღეა ვგრძნობ სუნს და დღეს გირეკავთ. დაუშვებელია, ანუ როგორც კი იგრძნობთ გაზის სუნს, ერთ-ერთი გლანში გადარჩენილი კორპუსი, ესეთი იყო მაგალითად, დახურული იყო ფართი, ცარიელი დაკეტილი და მეზობელი გრძნობდა, მე მგონი სუნია 3 დღეა ამ 3 დღის განმავლობაში. ვარაუდები ქონდა და მხოლოდ მე-3 დღეს დაგვიკავშირდა და ჩვენ მივასწარით. Amitom Rogorski, Ixnoben, Gazisusan, complexuria este sakithi. Să îmi sotrom gauitul este înot, cola este ceva, ațarmut genul ego. Melanu mai este urat dismir, romel este milisie energie, sunt mare vreptan urtir tot viste departamente și suprosia. Da, Gheorghi Lepsoerze, romel este milisie energie, tehnicul director, sunt mare. Da, Gheorghi Lepsoerze, romel este milisie energie, tehnicul director, sunt mare.